პირველ რიგში საღამოშდობზე ძალიან დიდი მადლობა თქვენ ინტერესისთვის და ფრონტლაინ კლუბში მოსვლისთვის. საბა, ძალიან დიდი მადლობა შენ მოსვლისთვის, ჩვენს მსმენელებს ვატყვი და გარდა ამისა შეიძლება ჩვენს მომავალ მაყურებლებსაც, რომ დღეს ჩვენი სტუმარია ჩიტის და ჩიტიპედიის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ერთადერთი რედაქტორი, ისტორია. და როგორც ადრე, ახლაც რეფლექსიების ინტერესის საგანია მედია. და ჩიტი და ჩიტიპედია როგორც ყველაზე საინტერესო და უნიკალური მაგალითი მედიის, რომელიც საქართველოში არსებობს. მოდი პირდაპირ ესეთი კითხვით დავიწყოთ. რაღაც თვალსაზრისით, რასაც აკეთებს ასავალ დასავალი დეზინფორმაციას, ზუსტად იგივეს აკეთებს ჩიტი. ხო, ტყუილ ინფორმაციას ავრცელებს. რა განსხვავებაა ასავალ დასავალსა და ჩიტ შორის? ანუ როგორ გითხრათ, ჩვენი მიზანი არის რეალურად, რომ უფრო რაღაც ცოტა ჯანსაღი დისკუსია წამოვწიოთ ხალხში და არა ის, რომ თქვათ ვიღაცების რაღაცა მივაწოდოთ ისეთი ინფორმაცია, რომელიც ვიღაცებს დააჯერებს, რომ თქვათ აი თქვათ ვიღაცა შავ ბაზარზე ყიდის ორგანოებს სიტყვაზე და ამით ეცდება თქვათ ხალხის მასების, ასე ვთქვათ, წამოკიდებას ამ ინფორმაციაზე და ასე შემდეგ. ჩვენი მიზანი არის რეალურად ანუ დისკუსიების წამოწევა და არა ვთქვათ ის, რასაც აკეთებს ასავალ დასავალი. პრინციპში თქვენს ხალხის წამოკიდებას ალბათ ყველაზე პოპულარული ჩიტი ნიუსის ან ჩიტიპედის ან ჩიტის ყველაზე პოპულარული და ალბათ ეფექტური პროდუქტი სწორედ ის არის, რომელიც ყურადღების ცენტრში ექცევა, რა. ხო, მაგრამ ანუ ჩვენი ანუ იდეოლოგიური განსხვავება რეალურად ეხა ჩვენ შორის, თქვათ, ასავალ-დასავალი არის მკვეთრად შავრაზმული გაზეთი არის რეალურად, რომელიც არ ვიცი, აი რასიზმი, თქვათ, ჰომოფობია, ეს მათი ანუ თქვათ თვისება არის რეალურად, ბუნებრივი თანდევი რაღაცა არის, რომელიც მათ აქვს და ჩვენ პირიქით ამ ყველაფერს შეიძლება გვყავართ ვებრწვით. ზუსტად იგივე შეფასებები შეიძლება ვიღაცამ შეიძლება გააკეთოს, არა? შეიძლება, მაგრამ ნუ ამ საღიაზრი უფრო ჩვენსკენ არის ვიდრე ასავალ-დასავალისკენ. პრინციპში შენ აღიარებ, რომ ჩიტი როგორც მედია განსხვავებულად, მაგრამ მაინც პროპაგანდისტული მედია საშუალება თუ ცდები? რავი, მე მგონი ყველა მედია რაღაც მომენტში პროპაგანდისტული არის ალბათ და ჩვენც ხო მე ვთვლი, რომ კი ალბათ პროპაგანდისტული მედია ვართ, თუმცა ამ შემთხვევაში ნუ ხო ჩვენ მე მგონი კარგები ვართ და კარგი პროპაგანდა გვაქვს ჩვენ. რა არის ეს პროპაგანდა, შეგიძლია უფრო დეტალურად ახსნა? რა არის ამ პროპაგანდის მიზანი თუ ჩიტი პროპაგანდისტული მედიაა? ძირითადად ანუ ნუ პრინციპში ჩვენას წვაკეთებთ ხოლმე, არის გარკვეული რაღაც აი აბსურდი, რაც ძალიან ბევრი ხდება ქვეყანაში, მაგის უტრირებას ვახდენთ ხოლმე. ნუ იმიტომ რომ რაღაც მომენტში ადამიანებს ანუ უჭირთ ხოლმე, რომ თქვათ უფრო მეტი სიმძაფრით აღიქვან თქვათ რა ხდება რეალობაში. მიუხედავად იმისა, რომ არც ისე კარგია ეს რეალობა ხშირად, მაგრამ ჩვენ უფრო უტრირებას ვაკეთებთ, რომ შეიძლება ანუ მე ეს იწვევს გარკვეულ დისკუსიას და შეიძლება ვთქვათ რაღაცა ვიღაცა რაღაცას მიხვდეს, ანუ და ნუ ვთქვით, რომ ხარი დაუჭიროთ ზოგადად ეს ვთქვათ მოწყვლად ჯგუფებს, რომლებიც მარგინალიზებული არიან ჩვენთან და უფრო შევუტიოთ იმ ადამიანებს და იმ იდეოლოგიას, რომლებიც ცდილობენ, რომ ვთქვათ, ვიღაცეები დაჩაგონ. საბა, რატო ფიქრობ შენ და ვთქვათ მეგობრებისთან ერთად თავის დროზე ამ მედიის იდეა გაჩნდა და მე ვინც შექმნით და ვინც მოდერირებას უწევთ ან მუშაობთ ამ მედიას. რატო ფიქრობთ, რომ პრინციპში ტყუილი და უტრირება რაღაცების არის უფრო ეფექტური გზა სიმართლის თქმის, მაგალითად ან რაღაცის და კარგად ჩვენების, ვიდრე სიმართლის თქმა? რავი, მაგის მე მგონი პრაქტიკაა ჩვენებს ზოგადად, იმიტომ რომ ის ყველაფერი რაც ხდება და რასაც ისმენს და კითხულობს ეს ხალხი რეალობაში, მაინც და მაინც დიდი ეფექტი ხშირად არ აქვს ხოლმე და ჩვენ ცოტა უფრო პროვოკაციულად რო ვაკეთებთ
გარკვეული თემის წარმოწევას, მაგ შემთხვევაში, ნუ უფრო ალბათ უფრო კარგად აღიქვავენ ხოლმე ზოგადად, მაგრამ ნუ პრინციპში არც მან და არ იმთლად კარგად საქმე აღქმის ამბავში, მაგრამ ანუ როგორც უკვე ვთქვი, ყველაზე მეტად რაც მომწონს აი იმ პროცესში, რომელიც მოსდევს ხოლმე ჩიტს, არის ეს დისკუსიები, სადაც ვიღაცები მე ერთმანეთს რაღაცას უხსნიან და საბოლოო ჯამში რაღაცა დასკვნამდე ვიღაცები მიდიან ხოლმე. Ну зоги ვერიგებს ან არიგებს და ну зоги ადამიანი იგებს. А, ასეთი რამე მაინტერესებს. Ай, როდესაც იქნება რაღაცა სტატია, არის ხოლმე თქვენი მიზანი ადამიანების შეცდომაში შეყვანა, დეзинფორმირება? А, გააჩნია, ну არის ხოლმე რაღაც თემები, როცა ну პრინციპში რო გითხრათ, თუმცა იწერება რაღაც სტატია, გააჩნია, თქვა თემას და ხასიათს, ანუ თუ მინდა რომ თქვა, ну იყო არ ქონია ეგეთ შედეგი, რომ რაღაც ესეთი მასობრივად დიდი ტროლინგი გამოქსლო და როგორც ესეთი, ну რასაც რამე ისეთი ხელშესახები ისექნებოდა ა შედეგი, მაგრამ ну აი ლევან ვასაძეზე როცა ვწერ ხოლმე, მაშინ სულ მინდა ყოველთვის რომ ამ ეს ადამიანი რაც შეიძლება ცუდად დავანახო ადამიანებს. იმიტომ რომ მე ვთვლი რომ არის ცუდი ადამიანი ლევან ვასაძე, რომელიც ძალიან ცუდ გავლენას ახდენს საზოგადოებაზე და ძალიან ცუდ მესიჯებს იძლევა, რომელიც ცუდ გავლენას ახდენს იმ ადამიანებზე, რომლებიც ისედაც დაჩაგრულები არიან საზოგადოებაში და მას რაღაც ავტორიტეტი აქვს, მე ის რაღაც სიტყვის და თქვათ ვიღაცები მე იმ ადამიანებს ვის წინააღმდეგაც ის ლაპარაკობს ჩაგრავენ ხოლმე და ნუ ზოგადად ამის გამო მაინც და მაინც ჩემი ფავორიტი არ არის ეგ ადამიანი და ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ რაც შეიძლება ცუდად გამოვაჩინო მე. და არა გაქვს არანაირი პრობლემები რაღაც ეთიკურობის თვალსაზრისით? არ არის ეგ მაგალითად ესე ვთქვა წელს ქვემო დარტყმა, როდესაც შენ იყენებ ყველა მეთოდს ბიზნეს მისაღწევად, მაგალითად შეიძლება ერთია რომ დეзинფორმაციას აკეთებ, მეორეა როდესაც შეიძლება შეულახო ადამიანს რეპუტაცია. იცი რა, ის ადამიანები, რომლებიც ემხრობიან იმას, რომ მაგალითად ჰომოსექსუალი ადამიანები ერთ გემზე უნდა შეკრიბო და ჩაძირო, მათი ღირსება ჩემთვის აბსოლუტურად უნიშნელო რაღაცაა და რეპუტაცია მით უმეტეს. და ანუ მათთან ბრძოლის შემთხვევაში არანაირი პრობლემა ეთიკურობასთან მე პირადად არ მაქვს, იმიტომ რომ ვთვლი, რომ მათ საერთოდ არ აქვთ ეთიკა რეალურ შემთხვევაში და არანაირი ღირებულებები, რომლებზეც შეიძლება ამ ადამიანებს ნორმალურად ელაპარაკო. Ну, ეს ალბათ დამოკიდებულია სადგახარა რა, ვიღაცისთვის ის ღირებულებებია მიუღებელი, რომელსაც თქვათ ჩიტის ჯგუფი იზიარებს, ან ისინი ვინც მოიხმარს ამ მედიას. ყველაზე მეტად რამ გამაკვირვა იმან, რომ ჩიტსაც და ჩიტიპედიასაც აქვს ძალიან კაფიო სარედაქციო პოლიტიკა. ესეთი სარედაქციო პოლიტიკა ჩამოყალიბებული და თან გამჭვირვალე თითქმის არცერთ მედია საშუალებას არ აქვს საქართველოში, რომელიც მეინსტრიმ მედია, რომელიც ნაციონალური მასშტაბისა, რომელიც ამბობს, რომ ისი მიზანი არის სიმართლის გადაცემა და ეთიკურად ყოფნა. პატარა ფრაგმენტს წავიკითხავ. მაგალითად, აკრძალული არის კანონდარღვევისკენ მოწოდება. მარიხვანასთან დაკავშირებული თემებისთვის გამონაკლისი გაგიკეთებიათ. კი. იმიტომ რომ სამწუხაროდ, ну მე არ ვთვლი, რომ კანონდარღვევა არის მარიხვანას მოხმარება, სამწუხაროდ მაგარი ალობაში გვიწევს ცხოვრება. სიძულვილის ენაზე წერია, რომ ქსენოფობიური, ჰომოფობიური, ნაცისტური, ფაშისტული, რასისტული და ასე შემდეგ. მასალა ცხადია, ყველაფერზე ხუმრობა შეიძლება, მაგრამ ამისო ტირაჟირება და ამის გამოქვეყნება აკრძალულიაო. ნუ აგერევათ ადამიანების სიძულვილისა და ძალადობის შესახებ მოწოდებების გაკეთება არა პოლიტკორექტულ ხუმრობაშიო, არა პოლიტკორექტული ხუმრობა მოსულა. ანუ ყველაფერი ასეც ვასაძეზე წერ ამ შენს ამ ჩიტის რედაქციის ამ დაწერილ და გამოცხადებულ, ასე ვთქვათ, პოლიტიკას ეკვემდებარება. კი, ცხადია, იმიტომ რომ ხა ვასაძ ჩვენ ანუ როცა რაღაცას წერთ, ვასაძის ვთქვათ იდეოლოგიის პასუხად არის და ვთქვათ ჩვენ იმას არ უტევთ იმის ვთქვათ სექსუალური ორიენტაციის, ეთნიკურობის ან რაიმე სხვა მსგავსი ნიშნის გამო. ანუ მისი ნალაპარაკებიდან გამომდინარე პასუხობთ ხოლმე, ასე ვთქვათ, და შესაბამისად, ნუ ეს არის რღვევა.
მაგრამ პრინციპში ის ადამიანები, ვინც აკეთებთ ჩიტს, ვინც წერთ ძირითადად ამ მედიისთვის, საკმაოდ ესეთი ჩამოყალიბებული პოლიტიკური შეხედულებები გაქვთ. თუ არ ველაპარაკებთ იმაზე, ვის უჭერთ მხარს, ეს შეიძლება უფრო ბუნდოვანი იყოს. პრინციპში კარგად ვიცით, რომელი პოლიტიკური ძალა არ მოგწონთ. იყენებთ თუ არა ამ მედიას გარკვეული პოლიტიკური პროპაგანდისთვის. და თუ იყენებთ, არის რამდენად მისაღებია ეს აუდიტორიისთვის, როგორ ფიქრობ? ну რაღაც მომენტში ვიყენებთ, თუმცა არა იმისთვის, რომ ვიღაცის მხარდამჭერი სტატია გამოაქვეყნოთ. ანუ ძირითადად, როცა პოლიტიკური პროპაგანდას მიმართავთ ხოლმე, არის მიმართული ვიღაცის საწინააღმდეგოდ. მაგალითად, ნინო ბურჯანაძის, იმიტომ რომ ვთვლი, რომ კვეთრად რუსეთისკენ მიმართული ძალა არის და შესაბამისად არ მინდა, რომ ამ ადამიანს ჰქონდეს კარგი რეიტინგი. და ჩემ კითხულში ვწდილობ, რომ თქვათ, უფრო მეტად გავაღვიო მის მიმართ ანტიპათია, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვათ, რამე რომელიმე თუ ჩემი პოლიტიკური შეხედულება, თქვათ, კონკრეტულ პარტიას, თქვათ, კონკრეტული პარტიისკენ, ანუ კარგად არის მიმართული, მაშინ ნუ ამას არ ვიყენებთ ხოლმე ძირითადად, იმიტომ რომ ნუ არ ვთვლი, რომ ეს რატომ უნდა დავეხმარო ახლა ვიღაცას, როგორც არ უნდა მომწონდეს პოლიტიკურ პარტიას, ისედაც მიხედავენ იგენი თავის თავს. ჩიტისგან განსხვავებით, ჩიტიპედიის ავტორი შეიძლება იყოს ნებისმიერი ჩვილი. არა, ჩიტზე შეიძლება იყოს ნებისმიერი. ჩიტზე შეიძლება. ოღონ ნუ ჩიტზე არის ხომ, ჩიტზე არის ცენზურა ერთგვარი, ანუ მე კითხულობ ხოლმე სტატიებს და მან ნუ სტანდარტია ძირითადად ის, რამდენად კარგად არის დაწერილი სტატია, თქვათ, ანუ ხუმრობები, ხა ვიღაცა რომ შემოვიდეს და რაღაცა ისე წერს ხოლმე, ანუ მქონია შემთხვევა, ერთი ადამიანი შემოვიდა და დაწერა თავის თანამშრომლებზე რაღაც სახუმარო სტატია, ხა იმას თავის თავად არ გამოაქვეყნებთ იქ, იმიტომ რომ ხო, ჩიტზე. შეგიძლია მოკლედ გითხრა განსხვავება ჩიტსა და ჩიტიპედიას შორის? ნუ ჩიტი არის, ესე ვთქვათ, ნიუსური ფორმატი, მარტივად რო ვთქვა, ხო, ჩიტიპედია არის ენციკლოპედიური ფორმატი. ჩიტზე შეიძლება დაიწეროს, ვთქვათ, ჩიტზე რაც იწერება, ის აპრიორი უნდა აკმაყოფილებდეს ჩემ გემოვნებას. და ჩიტიპედიაზე ვისაც რა უნდა, შეუძლია იწეროს. არანაირ ცენზურას არ გადის. არანა, ერთადერთი არ დაიმისა, რაც არის მითითებული თვითონ ჩიტიპედიის. კი, ანუ ჩიტი, აი, რომ გითხრა მარტივად, ორი სტატია მაქვს უწაშლილი, მე მგონი ჩიტიპედიაზე. ერთი იყო ვიღაც თავის მასწავლებელზე დაწერა, ვიღაც სკოლის მოსწავლემ, ძალიან ცუდი და უცენზურო სტატია და ნუ ეხლა თავის თავად ხედი ის წავშალე. და მეორე? მეორე არ მახსოვს. სიმართლე. ორიდან შეიძლება არც იყო მეორე. შეიძლება გაიხსენო, როგორ შეიქმნა ეს პროექტი? ანუ მაგალითად, ჩიტიპედიის ფორმატი ძალიან საინტერესო ფორმატია. ყველაფერი შეგეძლოთ მოგეფიქრებინათ ამ ფორმატისთვის. ნებისმიერი თემა ძალიან საინტერესო შეიძლება ყოფილიყო კომიუნიტისთვის, როგორც ამბობენ. ძალიან მოსახერხებელი პლატფორმა შეგეთავაზებინათ ნებისმიერი ჯგუფისთვის. თქვენ მაინც და მაინც აირჩიეთ ტყუილი და იუმორი ერთად. როგორ იქნებოდა ეს პროექტი და თქვათ, რატო შეჩერდით ამ ორ იარაღზე, როგორც ნუ ამის შთამაგონებელი ამ პროექტების არის ონიონი, ამერიკული რაც ფორმატი რაც არის ის. რომელიც არის საკმაოდ ისეთი პოპულარული, საკმაოდ რა, ნუ პოპულარულია ძალიან, მე მგონი პულიცერიზაციული წარდგენილები. ვიყავით ამ საიტის მკითხველები, მოგწონდა მათი იუმორი და ნუ არ იყო საქართველოში რეალურად ასეთი ონიონი. და ნუ მე გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთებინა ჩიტი. და გავაკეთეთ და ჩიტიპედიაც, ანუ ზუსტად იგივენაირად არის ეს არის. ანციკლოპედია და თქვათ ლუკა მორიერუსული და ასე შემდეგ. ერთი კითხვა მინდოდა დამესვა თქვენთვის, რომელზეც პასუხი ვიპოვეთ საიტზე. ყველაფერზე შეიძლება ხუმრობა, კი, პატარა ინსტრუქცია გაქვთ მომხმარებლებისთვის. ფულს გადამიხდით? არა. ანუ ნებისმიერი, ესე იგი, ერთ-ერთი ჩვენთაგანი გისვათ კითხვას. ვინ გაფინანსებთ? ეს იყო ჩემი შეკითხვაზეც მივიღე პასუხი. ვინ გავალავ შეკითხვის დასმა? მაინც მინდა ეს კითხვა დაგისვათ. რა სახსრებით
არსებობს ჩიტი და ჩიტიპედია, იმიტომ რომ ხوار ესეთი ფრთიანი ფრაზა, რომ იპოვე ის, ვინც იხდის ფულს და გაიგებ რაში იხდის, ან რა მიზნებისთვის იხდის ფულს. ან ჩემი ვერსიაა ეს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში საინტერესოა, ვინ აფინანსებს ამ პროექტს? ჩვენ ვაფინანსებთ, ანუ რეალურად ახლა მან ჩვენ თავიდან ამ თქო ვიდეო პროდაქშენი და ეს რომ დავიწყებთ, იმდენად კარგი ხარისხი გამოგვივიდა, თქვა განსხვავებით სხვა ონლაინ მედია და მეინსტრიმ მედიისგან განსხვავებით, ანუ მაგალითად კავკასიაზე მე მგონი 10-ჯერ უფრო უკეთესი ხარისხის ვიდეო სიუჟეტები დავდეთ და ნუ ცხადი არავის არ ჯეროდა რომ ამას ვაკეთებით, მაგრამ რეალურად რა ვიცი, Amazon.com-ზე თქვათ, რაღაც მე მგონი სულ რაღაც $300 დაგვიჭდა ის, რომ ვაფშე ყველაფერი გვეყი და თავის განათებიანად თქვათ იქ რაღაც green screen-ები რაღაცეები, საიტი ჯდება რაღაც $30 წელიწადში ჰოსტინგი, $30 დომეინი და ფულს არაფერში არ იხდით. არა. გამონაკლისი არავისთვის არ არსებობს, არც რედაქტორებისთვის. სამწუხაროდ არა. ვინ არის თქვენი მკითხველი? ყველა. ეს ის შემთხვევა, როდესაც ტარგეტი ძალიან ფართოა. კი, ანუ არ გვაქვს ესე განსაზღვრული, რომ აი კონკრეტულ არ ძირთად მე მიყვარს ხოლმე ის ადამიანები, რომლებიც არ უყვარ. ხო, რომლებიც გულუბრყვილო ადამიანები, რომლებიც ადვილად იჯერებენ ხოლმე რაღაცებს. ეგეთი მკითხველი მიყვარს ყველაზე მეტად. ბევრია ეგეთი, საერთოდ თუ გაქვთ რაღაცა ანალიტიკური და სტატისტიკური მონაცემები, რამდენი ადამიანი ტყუილდება და რაც უფრო მეტი დრო გადის, უფრო ძნელად ტყუილდება თუ არა? მიუხედავად იმისა, რომ აი თქვათ 4 წელი გავიდა, არსებობს ნუ რაღაც ისე არა როგორც ადრე იყო, მაგრამ კიდე არსებობს ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც კიდე ტყუილდებიან და ძალიან მიყვარს ხოლმე სხვათა შორის და ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ცოტაღა შემორჩა ესეთი ადამიანები, ამიტომ მიხარია ხოლმე მათი გამოჩენა ზოგადად, როცა ვიღაცა ტყუილდება და როცა დადგება ის მომენტი, რომ როცა თითქმის აღარ მოატყუებ დაკარგავს ძალა არსებობა. არ მგონია ეგეთი რაღაცა. არ მგონია ეგეთი რაღაცა მოხდეს, იმიტომ რომ ანუ აი ბოლოს მაგალითად ყველაზე ისეთი რაც გამიხარდა და რაც ძალიან ისეთ მასობრივად გავრცელდა ტყუილი და დღემდე ჯერა ხალხს რო ეგრე არის, რომ მაგალითად ლევან ვასაძე ქმნის სპერმის ბანკს, სადაც ნაკურთხი სპერმები უნდა იყოს დონორებისთვის. ძალიან ბევრი ადამიანს ჯერა ეს დღემდე, იქ რაღაც სხვადასხვა პატარ-პატარა მიკროსაიტებმა გადაბეჭდეს და ამან რა თქმა უნდა შეუწყო ხელი, რომ ეს გავრცელებულიყო. ხო და ну ар ყოველთვის იარსებებენ ისეთი ტიპები, რომლებმაც არიციან ეს, მაგრამ მათი გარკვეული წრე და მე თქვათ ესე გაფუჭებული ტელეფონივით ეს გადადის ეს ნიუსები ხალხში და ესე ვრცელდება. და თან მითუმეტეს ხა ჩვენ უკვე ორიენტირი აღებული გვაქვს არა მაინც და მაინც დეზინფორმაციაზე და მოტყუებაზე, არამედ უფრო აი უტრირებაზე, დაფუძნებულ იუმორზე და სატირაზე. ხო და ძირითადად ჩვენი მკითხველი უკვე არა მოტყუებაზე არ გადადის, ანუ უკვე გვებრძვის ასე ვთქვათ იმაზე, რომ აი ესეთ რაღაცებს უწერთ, იმიტომ რომ სიცხვილია რა სიფიქრებს ხალხი ან რაღაცებით, არ ვიცი. ყოფილა ესეთი ფეისი, როდესაც ვინმე წასულა სასამართლოში იმის გამო, რომ შეულახეთ რეპუტაცია, ან უბრალოდ იმის გამო, რომ ჩათვალა, რომ უსინდისო მედია ხართ? არა, არ წასულა, რამდენიმე დაგვემქრა, მაგრამ სამწუხაროდ არ წავიდნენ სასამართლოში. რატო სამწუხაროდ? იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროცესი იქნებოდა აი ამ თემაზე. არ ვიცი, აი მე ვთვლი, რომ სასამართლო დარბაზში აი ჩიტისთვის, აი ჩიტი რო იყოს რაღაც მოპასუხე, ძალიან საინტერესო პროცესი იქნებოდა. ანუ როგორც кейსად ძალიან კარგი იქნებოდა. მე მესმის, რომ გინდათ გაზვიადოთ ან გამოიწვიოთ ხელოვნურად რაღაც ისეთ თემებზე დისკუსია, რომელზეც უნდა იყოს, ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე იყოს დისკუსია, მაგრამ ან ვერ ახერხებს საზოგადოება, ან რაღაც ჯგუფი, ან არ აქცევს ყურადღებას, მაგრამ როგორ ფიქრობ, რამდენად სამართლიანი ან კეთილსინდისიერი, ან არ ვიცი, სწორია უბრალოდ
რეპუტაციის შელახვა. ერთია დეზინფორმაცია. ისე ამ რეპუტაციის შელახვას ვუბრუნდები, იმიტომ რომ რეალურად მართლაც შეგიძლია ძალიან გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოთ კონკრეტულ ადამიანებს, თუნდაც გამოგონილი ამბებით. რანაირად იღებთ პასუხისგებლობას იმაზე, რა ზიანი შეგიძლიათ მოუტანოთ კონკრეტულად ადამიანებს? იცი როგორ რაღაცა, ანუ მე ამ ყველაფერს ზოგადად ვუყურებ რაღაც ასე ვთქვით გარკვეულ, ანუ იდეოლოგიურ ბრძოლას რაღაც კონკრეტულ ჯგუფებს შორის, ხო? ანუ თქვა, თუ არის ადამიანი, რომელიც გამოდის ტელევიზიით და ყოველჯერ ზელაპარაკობს იმაზე, თუ ვთქვათ, რომელიმე უმცირესობის ჯგუფი, უმცირესობა, რა ცუდი ადამიანები არიან, როგორ უშლიან ხელს ამ ქვეყანაში განვითარებას და შესაბამისად მე ვთქვათ, ვიღაც ადამიანები, რომლებიც ამას უსმენენ, მე მიდიან და ვთქვათ, გადადიან ღია აგრესიაზე, რასაც შეიძლება მოყვეს მკვლელობა, ან დარბევა აქციის და ასე შემდეგ, ვთქვათ, ცემა ვიღაციის და ვთქვათ, ანუ რეალურად ამ ადამიანების ხელში, ვისაც ჩვენ რეპუტაციას ვულახავთ, არის სხვა ადამიანების სიმშვიდე და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში სიცოცხლე. ხო, და იმ შემთხვევაში თუ ჩვენ შეგვეძლება, რომ ამ ადამიანების რეპუტაციის შელახვით მათ სიტყვას თქვათ წონა დავაკლოთ და შესაბამისად ვიღაცა მერე მათ აღარ მოუსმინოს და შესაბამისად აგრესიის გავრცელების არეალი ამ ადამიანებს შეუმცირდეთ, რა ვიცი, მე არ მგონია რომ ეს მაინცდამაინც არაეთიკური იყოს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ რაც არის და ესეც აღნიშნულია თქვენთან, არის ის, რომ საჯარო პირებს ერჩით. თუ ვინმე სერჩით, პირველ რიგში საჯარო პირებს სერჩით და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კერძო პირები არ დაზარალდნენ. რაც კერძო პირების ან საწინააღმდეგო არაფერი ისეთ მემონი არ უკეთა. მე მგონი კი არ გავუკეთებია არასდროს. მაგრამ საჯარო პირებსაც და ყველაზე ცუდ ადამიანებსაც აქვთ უფლება რაღაცნაირად მათ შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს და დაიცვან თავი. პრინციპში ეს ამაზე ვლაპარაკობ, რომ პიროვნული პასუხისგებლობა რამდენად სადამდე შეგიძლიათ, რომ ეს პასუხისგებლობა აიღოთ? არ ვიცი, ვიღაცა ჩინოვნიკმა თავი რომ მოიკლას ჩიტიჯზე გამოქვეყნებული, ან ჩიტიპედიაზე გამოქვეყნებული სტატიის გამო და იმ დისკუსიის გამო, რაც მას მოყვება, არ ვიცი, ისევ ესეთი უგნებელი და მხიარული და იუმორისტული დარჩება ჩიტი, თუ რაღაცას გადახედავთ თქვენ პოლიტიკაში? ძალიან მეეჭება, რომ იმ ადამიანები, ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენ რეპუტაციას ვულახავთ, ხოლმე აი წავიდნენ და თავი მოიკლან, იმიტომ რომ არ მგონია, რომ მათ რაიმე ესეთი სისუსტე ქონდეთ, რომელიც მათ ამ რაღაც კონკრეტული ხუმრობის გამო აიზულებთ ამას. იმიტომ რომ ანუ ეს ხალხი არის მეინსტრიმი რეალურად. ანუ მაშინ ჩვენ და ეს ხალხი გამოდის მეინსტრიმში და ცდილობს, რომ არ ვიცი, აი ცუდად მოეპყრას იმ ადამიანს, ანუ რეალ დაბალღობეს გადაახტნენ და თქვა, იცი რა ქულები იწერება მაგალითად, თქვა, თუ ცუდ რამეს იტყვიან თქვა ჰომოსექსუალებზე. ხო, ეხლა მაგალითად აი გიორგი თარგამაძე რო დარბოდა წინა საარჩევნო და ხელმოწერებს აგროვებდა იმაზე ჰომოსექსუალური ქორწინებების წინააღმდეგ, ანუ აი ეხლა მაგას რო მაგას უნდა დაუწერო ეხლა ის რეპუტაციის შემოხავი სტატი, აბა რა უნდა უკნა, ანუ არ მესმის რა, ხო, და რა ვიცი. კიდე ერთი თემა, ნათე, ძალიან დიდი ბოდიში რომ შეგატყვეტინე, თითქოს მე ვითომ დავამთავრე საბას ეს ალბომი, მაგრამ ანუ ისმინა თქვა, რომ ანუ როცა მაგალითად ნებისმიერი ადამიანი, რომელიც წერს ჩიტზე, თქო ჩვენი გუნდის წევრია, თუ თქვათ ვიღაც კონტრიბუტორი, რომელსაც მერე ნუ ხარისხის მიხედვით უქვეყნებთ, ანუ თემატიკაზე არა გვაქვს ჩვენ ცენზურა, ცენზურა გვაქვს თქვათ ხუმრობების ხარისხზე. ნებისმიერი ადამიანი წერს თავისი სუბიექტური გადმოსახედიდან რაღაცაზე. ანუ ძალიან მარტივად შეიძლება, რომ თქვათ ვიღაცა შემოვიდეს და თქვათ მე ლევან ვასაძის საქებარი სტატია დაწეროს, ოღონდ ნუ უნდა იყოს ისეთი კარგი უმორით დაწერილი და გამოუქვეყნებ, არანაირი პრობლემა არ მაქვს მაგაზე. ანუ ჩვენ ვაღიარებთ იმას, რომ ეს არის ძალიან სუბიექტური მიდგომა, ანუ
ხო და რეალურად ანუ ეგეც მიუხედავად იმისა რომ ვაღიარებთ რომ არის სუბიექტური თან ნუ რაღაცებს ვიტყუებით თან ვამბობთ რომ თქვა ეს არის სატირა იუმორი და ეს შემდეგ ყველაზე კარგი ანუ ეს საინტერესო რას ითხოვენ ხოლმე ჩვენ მკითხველები არის ვიცით რომ გვატყუებთ მაგრამ ძალიან გთხოვთ ობიექტურად მოგვატყუეთ ხო და აი ესეც ძალიან ისეთი საინტერესო მოთხოვნა არის ხოლმე ამას გულისხმობდი რომ ხო, რას ნიშნავს? ახო, და ეს ობიექტურობა, ანუ მე ვიცი, რომ რაღაც კონკრეტული თემატიკის მიმართ არ ვარ ობიექტური, ძალიან ჩვეულებრივი არის და არანაირი ვალდებულება რეალურად მე არ მაქვს იმის, რომ ვიყო ობიექტური. მაგრამ, თქვათ, გავხსენით ჩვენ სივრცე იმისთვის, რომ მივცეთ სხვა ადამიანებს, თქვათ, დაწერონ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალაზე, ნებისმიერ, თქვათ, ჯგუფზე, საზოგადოებრივზე. რაც უნდათ, როგორც უნდათ, ოღონ აი რაოდენად არ უნდა მომწონდეს მაგალითად ვიღაცის იდეოლოგია, რომელმაც დაწერა. თუ იმას აქ კარგი ხუმრობები, ის აუცილებლად გამოქვეყნდება ჩიტზე. ანუ ამის პრობლემა არ არის. რეალ ხარისხზე გვაქვს ჩვენ შეზღუდვა და არა თემატიკაზე და ამიტომ სუბთან ამუსით წერ ხოლმე ჩემს ობიექტურ რაღაცებს, იმიტომ რომ მე გაცხადებულად მაქვს სივრცე გახსნილი და ვეუბნები ყოველთვის რომ მოდი და დაწერე რაც გინდა. აი მაგალითად შენთვის არსებობს თუ არა ფეიკი, ან არსებობს თუ არა ტყუილები, რომელიც მართლაც მიუღებელი. არ ვიცი, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მედია პროექტი, რომელიც არსებობს, არის ეს Stop Fake. უკრაინელმა სტუდენტებმა გააკეთეს და რუსულ პროპაგანდას უპირისპირებენ. რას იმას აკეთებ, თქვენ საპირისპირო რაღაცებს აკეთებენ. ანუ იღებენ ყველანაირ ფეიკს და დეკონსტრუქციას აკეთებენ. ფაქტობრივად ვეუბნებიან რა არის არასწორი და გარდა ამისა რჩევებს გვაძლევენ. საერთოდ როგორ მიუხვდეთ რა არის ტყუილი და რა არის მართალი? იმიტომ რომ ვერაფერს ვერ უპირისპირებენ პრინციპში სხვას ამ რუსულ პროპაგანდას. რით განსხვავდება ეს იმისგან, რასაც თქვენ აკეთებთ? ან რამდენ მისაღებია თქვათ ის თქვენთვის, რასაც რუსული პროპაგანდა ქვია? ხო, აი მე ძალიან ვაფშე ჩვენ სხვადასხვა სივრცე არის მე მგონი ზოგადად, ანუ ფეიკი თქვათ, როცა თქვათ რაც მეინსტრიმ მედია გამოდის ამ ყველაფრით. ანუ რა თქმა უნდა ჩვენთანაც არის ჩვენი მასალაც აღიქმება ხოლმე სერიოზულად და ხალხი ტყუდებიან და თქვი რომ ეს ძალიან მომწონს ზოგადად. მაგრამ იქ არის ხოლმე რაღაც კონკრეტული მიზანი, რომ თქვათ აი მოატყუონ მაგათად ხალხი, რომ აი უკრაინაში რეალურად სიტუაციაზე აი ყირიმში მოაწყობთ ვიღაცამ გენოციდი და ამის გამო ჩვენ შევედით და იქ ყველანი გადავარჩინეთ, ხო? ანუ ეს არის რეალურად ესეთი სამხედრო ინტერვენციის გაპარავება რეალურად, ხო? და ჩვენთან ეხა ეგ რავი, ჩვენ ეგეთ რაღაცებს არ ვაკეთებთ. და ნუ არც გავაკეთებთ პრინციპში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სხვა რაღაცებს. ყველა უნდა გენდოთ ძმაო? არა, ანუ ჩვენ სხვა საერთოდ სხვა სივრცეში ვიბრძვით რეალურად რა, იმიტომ რომ ეხა იგივე თქვათ შენ რომ გკითხე რომ თქვათ აი ვიღაც თავი რომ მოიკლას თქვათ რომელიღაც პოლიტიკოსანმა ან რაღაცა რეალურად ის იმ პოლიტიკოსების ნალაპარაკების გამო რამდენი ადამიანი იკლავს თავს, ამის რეალური სტატისტიკა ხო არ არსებობს, იმიტომ რომ ეხლა რო გამოდის როგორც ავტორიტეტული ტიპი, რომელიც სამწუხაროდ ავტორიტეტულია, მაგალითად ისევ ლევან ვასაძე და ლაპარაკობს იმას რომ მაგალითად ჰომოსექსუალები არიან ავადმყოფები, ვთქვათ, იქ ვიღაცა თინეიჯერი ბავშვი, რომელიც გამოერკვა თავის თავში და მიხვდა რომ არის გეი, უცებ შეიძლება ამ საზოგადოებრივი სიძულვილის გამო მოიკლას თავი. და მე გამოვლენ ვიღაცეები და იტყვიან რომ აი ტოტალიზატორში ქონა ბევრი ფული წაგებული და ამიტომ მოიკლა თავი. რა რეალურად ხო ამ ხალხს რამხელა გავლენა აქვს იმაზე და მართლა რომ შეიძლება კი არა და ბევრი ადამიანი იკლავს თავს ამ ადამიანების განცხადებების გამო. ხო, არ ვიცი, ჩემთვის მე ვთვლი, რომ ეს გაცხადებულად ბოროტი ადამიანები არიან, რომლებსაც ჩვენ ვებრძვით ხოლმე და ანუ ის თქვათ რაღაც ფეიკის გაკეთება კონკრეტული პოლიტიკური მიზნების მისაღწევად და რაღაც ეს თქვათ მოძრაობის წამოსაწყებად, რომელსაც რაღაცა უნდა მოყვეს, არ ვიცი. შედეგ ეს საერთოდ სხვა სივრცე არის. ჩვენ ვებრძვით ამ ადამიანების თქვათ აი დამაჯერებლობას, ანუ აი მათ წონას, რომ მათ არ ქონდეთ გავლენა იმისთვის, რომ რა თავისი აგრესია გააორჩელონ დიდარ. ანუ ჩვენ თუ ეხა ვიღაცა გამოვადა მისთვის ლევან ვასაძე აპრიორი იქნება ასოცირებული იმასთან, რომ მაგალითად ბოლოს სტატია რაც იყო ნიუ-იორკში დარბოდა და
შავკანიან ადამიანებს ფალოსებს უზომავდა და ეს მაგის სასაცილო იქნება. ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს იგი მას აღარ დაუჯერებენ იმ ისეთ საზიანო განცხადებებს, რომელსაც ის აკეთებს რელიგიური, სექსუალური და ეთნიკური ჯგუფების წინააღმდეგ. იმიტომ ეხა მესმის რასაც ამბობთ, მესმის თქვენი პოზიცია, მესმის რომ ეს სუბიექტურია, უბრალოდ თქვენ აიღეთ რაღაც თვალსაზრისით საკუთარ თავზე სამართლიანობის აღდგენის ფუნქცია. ნაწილობრივ, რაც პრინციპში ჩარლი ებდოც ამის რაღაცნაირად ერთ-ერთი ვერსია იყო და ჩვენ ნახეთ რა ტიპის რა ხარისხის პასუხისგებლობა არის საერთოდ ასეთი მედიის არსებობა. ამას გეკითხებოდით, რომ პრინციპში შარლი ებდოს თანამშრომლობა საკუთარი სიცოცხლით გადაიხადეს ის შედეგის დადგომასაც გარკვეულწილად თვითონ შეუწყოს ხელი, ხო? იმედია სწორად გაიგე, რასაც გულისხმობ, არ ვაყენებ კითხვის ნიშნის ქვეშ საერთოდ შარლი ებდოს არსებობა არ არსებობის ეთიკურობას. უბრალოდ ამას გეკითხებოდით, რამდენად გაცნობიერებული გაქვთ თქვენი პასუხისგებლობა და რამდენად მზად ხართ ამისთვის? შესაძლებელია ეს ასეთი წვავე დღეს არ დგას, მაგრამ თუ გიფიქრიათ თქო ამაზეც. ნუ რაღაც მომენტში გიფიქრია, იმიტომ რომ ეხა აი ესეთი პასუხისმგებლობა, რომ ვიღაცამ მაგალითად გადაწყვიტოს, რომ არაცივილიზებული ხერხებით დაგვაკისროს ეს პასუხისმგებლობა, ნუ მაგის მუქარები იყო ხოლმე. ნუ საბედნიეროდ ჯერჯერობით ეგეთი პრეცედენტი არ ყოფილა. ხო და ნუ ცხადია გვაქვს გააზრებული ეგ, რომ ნავის ხა ჩვენთან საბედნიეროდ ესეთი ექსტრემისტული ტალღები არ არის, ჯერ რომ მაგალითად დავხოცო. ნუ დიდი ცემონე ხა, არა. ნუ ავიტანთ ერთი ორჯერ და ეგ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ტყუილებს წერთ, მიუხედავად იმისა, რომ პასუხს არ აგებს იმაზე, რასაც წერთ, მიუხედავად იმისა, რომ უზრდელები ხართ, თავხედები და ასე შემდეგ, როგორც ჩანს, ჩიტი და ჩიტიპედი არის ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე მედია იმ თვალსაზრისით, რომ ცხადია მისი სარედაქციო პოლიტიკაც. მაგალითად, არ მეგულება ბევრი ისეთი მედია საშუალება, სადაც პლაგიარიზმი დაშვებული არ არის, რაც აკრძალულია მაგალითად ჩიტიზე. და გარდა იმისა, რომ ძალიან ესეთი კაფიო სტანდარტები აქვს თავისი ქცევის მიუხედავად ყველაფრისა, რაც ჩამოთვალე, გარდა იმისა გამჭვირვალეა, ცხადია, გაცხადებული აქვს თავისი ბიზნესებით და ასე ვთქვათ თამაშის წესებით. ამიტომ იყო ძალიან საინტერესო ამ ინტერვიუს ჩაწერა და სანამ თუ იმას კითხვა აქ, რომ მივცეთ ამ საშუალება, მადლობას გეტყვი ამ ინტერვიუსთვის და წარმატებას გისურვებ, რაც კარგად არ მაქვს წარმოდგენილი თქვენთვის რას ნიშნავს. დიდი მადლობა.